at me. What? Ra? Tell me what you see. Am I good or bad? Don't you judge so fast. Hey, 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 I know you think you know me. You made your own conclusion. You think that I look scary. Well, that's your own delusion. Listen when I tell you. ბატონო გეღო. რა სიურპრიზია. რომ არ გიცნობდე, ვიფიქრებდი რომ გამირბიხარ. გაგირბი ვარ, რატომ? ეს რატომ დავქნა? კარგი. მაგრამ უნდა გითხრა რომ ცოტა იმედ გაცროებული ვარ. იმედი მქონდა რომ საცეკვაოდ მიმიპატიჟებდი. როგორც ხედა, ცხრის ტყავში გადაცმული მგელი ხარ. ჰა, შევთვალე რომ ჯობია საკუთარ ტყავში თავი კომფორტულად ვიგრძნა. მომწონ ხარ ახალი? მეც მომწონს. გები გაშალეთ. ფული წვიმს და ყველაფერი. თვითონ არ ჯერა. ყველაფერი ცუდი ტიპების წყალობით. აბა? როგორია როცა გარშემო შენი არავის ეშინია? ეს სასიამოვნოა. ძალიან სასიამოვნოა. დიანა. ეს შენია.